კია საგარეშვილი სახელმწიფო აუდიტის სამსახურს მოუწოდებს კულტურის სამინისტროს მიერ გამოცემული ჟურნალით ახალი საქართველო დაინტერესდეს. დეპუტატის განცხადებით ჟურნალი რამდენიმე კერძო კომპანიის მხარდაჭერითაა გამოცემული და მის დისტრიბუციას ნაციონალური მოძრაობის მაისურიანი პირები ახორციელებენ. საუბარია ჟურნალზე, რომელშიც საქართველოში განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ ინფორმაცია სამ ენაზე დაბეჭდილი. დეპუტატის განცხადებით ჟურნალ ახალ საქართველოში მოყვანილი პროექტების უმრავლესობა არა სახელმწიფოს, არამედ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფინანსებული. ფერ ჩამოიბანო და არ გამოგვიდეს. ყველაფერი რაც ამ ქვეყანაში კეთდებოდა ამ წლების მანძილზე. დაწყებული სამონასტრო კომპლექსების აღდგენით. მათ შორის არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, არამედ ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ. დამთავრებული ქართული ჯარისა და პოლიციის აღშენებლობით. ჩვენი ინფრასტრუქტურის განვითარებით. კულტურის და სპორტის გადარჩენით. ავადმყოფობების მოულა პატრონობით, ახალგაზრდების სწავლა განათლებით. სკოლების რემონტით, სკოლებისთვის ინფრასტრუქტურის შეძენით, მათ შორის 100,000 მერხის, ყველა კარფანჯარის, ყველა სახურავის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თურმე ამ ქვეყანაში ამას ყველაფერს აკეთებდა ერთი ადამიანი, რომელსაც ეს სრულებითაც არ ეევალა და არ იყო ვალდებული ეს გაეკეთებინა და მისი სახელი და გვარი თქვენთვის ცნობილია. ეს არის ბატონო ბიძინა ივანიშვილი.